Studiile numero 1 sunt masă jurnalistii Tati Arabidze Uțuabi, ce-i gândit să-mi stumaria Leon Lord Kipanice, mă găsesc amăbit Leon, de medlobă schiftit mă obțanebi. Mă găsesc amăbit, medlobă mă obțanebi. Azia, Cnari, Okeanis, economicul ei summit este parglepsi, mirogos tasatreși, care se miște tasatreși, vi s-au obrățit în estul Martanei, tav, mim din are ob summit, s-a discutat bine, etmanet, cine ti s-a dat americii și etebul ștate, bispirul ali pirebe, și eu sunt ma urebă strom, exițul ali șemdeg, esari, spirul ali șemdhova, rodesat, cine ti spirul ali piris, din pe nim, copeba americii și etebul ștate, și acum gât cu tine s-a strom, dresurti, etobe, bistat, pobista, diplomat. Teori enit sau bris canachle bisacit șe, hom care obșori sau bari aseve, canichinle, sam hedro, comunicație bis canachle bis procesit, da, orive, harem, rogocine, tispirul ma pirma ise, americii șer te buli ștate bis prezident, maga, că te scans hade be bișa hodris, da, strule bișemdec. Levan, mă mi-a dat pirul, că și am și hodris mișnul obaze, dreman de li, geopoliticuri, mă ce mulu bidan ca mundinare, homar pic proptrom, gahta, mes procesi, saciro, da, amit omat, gadat gauri, udidesi cu ecnis pirul, ma pirma na bigi mișe saheprom, tat pe surtir to bebi, da, taic o sahali e ca pe oricum e ca neșoris. La tom gahta dreman de li, mă ce mulu bid, se șefedra. Mem gonia, oila am cinevs, zalian, mart evit, inapiro bebiak. Ai am șehoedras, martivi, nu ucotas hoagvari gagebit. Uheda, trahtevam soplioși, ori activuri omi mim dinare, ochliuet nahevar speros, teritoria zian misad gomeptan, și sa va misad estalian ditul lever sukadis, sahim economicul centrep, srat soplios chliuet. Care s-a arsebat, s-a bune brivia, orim tavari saham cipo, orim tavari zala, itzheb smola parakebebs. Medzalian menișna, da mesiam, da iskan schadebe, viratska, etesori, saham cipo, suliderebma, setkot, tavari tezisi, aseti, zamuci este, aset tezise, da s-o es accent, irom, tu orim tavari saham cipo, tanamedrovim sopliosi, ertmane, ci accept zurks, esic nebom, beture, bismont, ani, tuiton, teli, planetistu. Peli de damici, stuista, auzilebelia, aiam tower, super saham, si poep șoris dialog, da, ket kenga da idga, nabici. A eșe hodrag, ide vertel mieni și neps, ce nairi sa zoga doi bistui, ozab, ce ta sa zoga doi bistui, si citra zero, sabolo, tu cu eti dihania da sruda, magra mai sabolo, am dreb și porm deba, aset quat, civiomis, periodis troindeli, aset quat. Oreuli stașla, ce îngoa să o sapce tak aușiri, meri mi se samartal mai cu dre ruseti, dam te lui sopliu picrop da imaze rogori urtierto bai kneboda, ruset sa deșerte vul state pșoris, de este condat tavar sa dar de blat, ca vaset cu at zarmoceni. I dresu cu aid vitare bai itsule, ba dres ruseti agararis super sahem cipo, agararis globaluri actori, ma șeuzli arat ca vaude, ce este regio și mos postaganat grosoela peri, șeuzli aro iribi gaulene moa. Din scoat Africa și a nahluat musaule ce din are măule nebze, ma gram globaluri, saerto, planetarul imaștavi sactori, ucue, aris cineti, americii șerte. Ce nu vreau să spun, ina morbedi ganțha de bebi, Joe Biden, israhta, tandre, unde se hodram de procese. Joe Biden, ma ganțha de rom, si zimpini, ho, dictatori, da, sacmat ho, ma ganțha de bebi, cam orice, atunci se trezi estritori care, trebuie să-i mulțumim, obi, șețul, iar rasul ca și eu am copers, americii șerte. Bulu ștate bistuis, hoda hlagahta, isakit hi, tshadi de natheli rom, cine ti aris, rugos economicuri, se uscoare, ti tvasa zrisit, si ditit meuro, pohanem sopleo. Și, anu, es șetrul litorica, rasunde da avuca v șirot, Joe Biden, istrom, am stres sus, hogoare interpretația mi s-a tavis oricuri, si ne-am dat. Uca v șirept, ima srom, Ucraina și om, e ședis cirși, rogos general, mă zaužnim, ganat schada, uca v șirept, ima srom, Israel stau dat sus ministr, Hazgasbit, Guitra, Rom, Gaza sector și da, irispireba, șeileba, gagrzel de stoie, biscar, malobași, anu, taramitroi samaro, aris, hangzlivi omebis, cidașe, am hangzlivi omebis, cirdeba, zalian didi resurse, bi, șertebul ștate, bi, tuiton șignit, tkvat, țarmont gelobit, palata și arsise, capio situația, republicele magierzli, sa irciez, erti, tamci domare, țarmont gelobit, palata, isa mere, isca da irciez, mere meorezli, sa irciez, trebuie să-i ugeti, stamt, ca să-i problemați, tkvat, sa serom, radgan, aies, gamuțoi,
კუნძულები არის ძალიან მდგრადი და შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს. მე მგონია შეერთებული შტატები თადარიგს იჭერს ჩინეთთან, ჩინეთის ლიდერთან შეხვედრით, რომ საგარეო ფრონტზე მაინც ოდნავ შეინციროს დაძაბულობა, რაც მას აქვს. მე რაც შეეხება თქვენაც თქვით, რომ დიქტატორი და ასე შემდეგ, არც შეერთებულ შტატებს სამწუხაროდ და არც ერთ განვითარებულ ქვეყანას არ უჭირს ხოლმე დიქტატორებთან ურთიერთობა. შეიძლება ხვალაც და ზეგაც დაუძახონ Xi Jinping-ის დიქტატორი, მაგრამ ეს არის მოცემულობა, ეს არის რეალური ხელისუფლება, ეს არის რეალ პოლიტიკა და მასთან ურთიერთობა მათ მოუწევთ. აქვე მაშინ ძლიერ შევეხო სალომე ზურაბიშვილის განცხადებას, რომელიც რამდენიმე დღით თარიღდება, როდესაც ზურაბიშვილმაც იგივე განცხადება, იგივე შინაარსის თითქმის განცხადება გააკეთა და თქვა, რომ Xi Jinping-ი უნდა დაისაჯოს. შემდეგ ადმინისტრაციამ, სალომე ზურაბიშვილის ადმინისტრაციამ გაავრცელა განცხადება და სხვა ინტერპრეტაცია მისცა ამ გზავნილს, თუმცა კეთება დღესაც პრინციპში განცხადებები იმის შესახებ, რომ შესაძლოა ორი ქვეყნის ურთიერთობისთვის მთავარსარდლის ეს განცხადება აღმოჩნდეს დამაზიანებელი ამ პროცესში. რამდენად, როგორ ფიქრობთ, ლევან, რამდენად არის ეს განცხადება დამაზიანებელი ორ ქვეყანას შორის ურთიერთობის, საქართველოსა და ჩინეთზე მაქვს საუბარი, მას შორისაც რამდენიმე თვის უკან ახლო წარსულში იგივე ჩვენ მოვისმენთ უპირობო მხარდაჭერა ეკონომიკური თვალსაზრისით ჩინეთის საქართველოს მხრიდან და ის განცხადებები, რომელიც საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და ჩინეთის სახელმწიფო წარმომადგენლებმა გააკეთეს. ხომ არ ფიქრობთ, რომ საფრთხის შემცველია ერთგვარ სალომე ზურაბიშვილის ეს რიტორიკა ახლა, რაც ჩვენ მოვისმენთ? იცით რა არის, ჩინეთში მთავარ ოპოზიციურ ძალას დღეს ქმნის ქრისტიანული უმცირესობა და ქრისტიანი აქტივისტები, რომლებიც აი ამ ავტორიტარიზმის წინააღმდეგ იბრძვიან და ერთხელ ზოგიერთ მათ გადმა ოპოზიციონერმა Xi Jinping-ი შეადარა ვინიპუხს და უწოდა ბოროტი ვინიპუხი. იმის შემდეგ 10 წელი გავიდა, მგონი, 10 მთლად არა, მაგრამ ბევრი წელი გავიდა და ვინიპუხის ხსენება არ არის მილიარდნახევრიან ჩინეთში. ვერც ინტერნეტში მოძებნით მას და ვერც სხვა. ანუ წარმოიდგინეთ, როგორ საკითხებზე რეაგირებს ჩინეთის ხელისუფლება. აი ესეთ უצინარ ხუმრობაზეც კი შეიძლება ასეთი პანიკური რეაქცია ქონდეს, რომ საერთოდ აკრძალონ არტურ ერმილნის რომანი, ზაბავშო რომანი მთელს ქვეყანაში. ხა წარმოიდგინეთ, რა რეაქცია ექნება ჩინეთის საქმეთა სამინისტროს, როდესაც მოისმენს საქართველოს პრეზიდენტის განცხადებას ევროპულ რადიოში ჩინეთის ხელისუფლების შესახებ. რა თქმა უნდა, მე მგონია, რომ ალბათ სალომეს ცოტა სხვანაირი განცხადება უნდა გაეკეთებინა. მე მესმის მათი ინტერპრეტაცია, მაგრამ უფრო ფრთხილად უნდა ვიყოთ. რაც სალომე ზურაბიშვილმა თქვა, ის ტყუილი არ არის. ამის თქმის უფლება მაქვს მე, რიგით მოქალაქეს, ერთი ჩემოდანი რო არის, თელი ჩემი ქონება და არაფერზე პასუხისგებლობა რო არა მაქვს ჩემი ოჯახის წევრების გარდა. და ეხა ადამიანს პასუხისგებლობა რო აქვს თელი მასზე, ქვეყანაზე და მას წარმოადგენს, მაინც ცოტა უფრო მოზემული უნდა იყოს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ალბათ სალომეს კრიტიკა უფრო მიემართებოდა ვლადიმერ პუტინს და უბრალოდ შეკითხვას მოყვა უგურების საკითხი და სხვა. შემდეგ ადმინისტრაციის მხრიდან და ლევან, პრინციპში ბევრი დრო არ გვაქვს გადაცემის დასრულებამდე და მინდა რომ ნაწილობრივ ყველა თემას შევეხოთ, რომელიც დღესდღეობით არის აქტუალური. ერთი კვირა გავიდა დაახლოებით მას შემდეგ, რაც ევროკომისიამ საქართველოსთან მიმართებით გადაწყვეტილება გამოაცხადა და ჩვენს ქვეყანას მისცა რეკომენდაცია, რომ დეკემბრის ბოლოს მოიპოვოს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი. ჩვენ ასე ვიცით ის პირობები, რომელსაც ევროკავშირი უყენებს საქართველოს და ვიცით იმ 12 რეკომენდაციის შესახებ, რომელიც არის ჩვენი ქვეყნისთვის ერთგვარი საშინაო დავალება. ამ დავალებაში მოიაზრებოდა დასაწყისშივე და დღევანდელი მოცემულობითაც საარჩევნო ბარიერის დაწევა 5-დან 2%-ამდე. ეს საკითხი დღესაც საკანონმდებლო ორგანოში არის ურთიერთბრალდებების თემა და ეს არის საკითხი, რომელსაც დღის განმავლობაში მოყვა სიტყვიერი დაპირისპირება დეპუტატებს შორის. ლევან, ჩვენ ვიცით, რომ ქართული ეცნება არაპირებს არც ამ შემთხვევაში თავის დანაპირების შეასრულოს, ასე ვთქვა, და შეთახასიათებს ხოლმე პრინციპში ოცნებას, რომ გაასცემს რაღაც კონკრეტულ დაპირებებს, შემდეგ თეორიულად მისი განხორციელება უჭირს. ეს არის ასევე საარჩევნო ბარიერის დაწევის საკითხი, იგივე შარლ მიშელის დოკუმენტიდან მოყოლებული ამ დრომდე. საზოგადოების ნაწილი, ოპოზიცია და რიგი დასავლური დიპლომატები ითხოვენ ჩვენი ქვეყნის ხელისუფლებისგან, რომ 5-დან 2%-ამდე იქნა საარჩევნო ბარიერი დაწეული. ოცნება კატეგორიულად გამორიცხავს, რომ ეს პირობა იქნება შესრულებული. ირაკლი კობახიძემ დღესაც გააკეთა ამის შესახებ განცხადება და თქვა, რომ
unde șeguiesc opoziția în realitate, romelit să așezie da, este să cât chemați mărdan, argada i-a de băhamar picrop, levan rom, Europa obșirișturi se sicne băgardem tehi barieri, așa mi-mișa, mi-mișina piro barom, să cât fostan mi-marte bitaric nesta de bitica de tăcut ele băgamat anile, ce nu vicii rom, este aris um tau resi puncti rom, să te Europa comisie, ce nu fac nesca noi trup, să cât nu barieri sta ceva da, să cât nu reformis ca horcile băm cutrit, raz picrop tam să. Iți teraris mea cartul iot ne vis critic. Arts cartul iotznebis criticis meșinia, dar arts guze mehateba cartul iotzneba, da, în criticul atorgan scobil, gansa cu trebit, patani, iragli, obahitis, mimart. Magram, erti ramaut, sepse, se ghi cartul, sa cartul s-o poziția, se ghi cel scovit, urtrop, cihleb, scheli supleba, sa ghineb, sa urtrep. Sașinel ritoric, itmi martaus, aședis mastan dialog și hoela gadat scotileba ze destrucția suțhops, dar șemdec tros, imau eheli suplebas, rom eheli supleba dat momentul ze cavite, se set opoziția asta. Ratoțava, sadari logica. Ratoțava, cavite, me dat mobazet cu opoziția asta, romelica se ixeva. Ara perze ce mtan artan am șromlops. Hoila perși sabotaj smi, hoila sakit și sabotaj smi, scops. Asta rom, me arme smi sam opoziții strategii. Tu ma dundo dat martla, rosa cartoloși barieri dat se uliho, orze unda daici eu tu sam zes, celo bi sakanie, da meșevic li erogos politici sveț nierba, te lecție ți-a uichit horatom unda i o sami procenti barieri sa cartoloși de ara ori. Hom, amaze unda e mușava. Compromise bit mihceva, politica și gata ți bebi. Dat mobebit, niadagi unde șemza de bine amistuis. Da, se arga modis. Marto, rom mat și usrulom, tavianti, bothovne, tu ar și usrulemen, edel stau. Ce s-ar fi opoziție, dar de mine, bine, nu zice, ne-a fost saubrit, romul, cu avul, cu procese, se imagine bine, s-a cartos parlament, ci, de mine, bine, nu zice, unde copil, cu hahis, hma, imagine, ima, de mine, bine, scolo, șem, hova, și romul, te-ți mat, hma, mises, ariem, hod, oltul, mascara, dita, ca avul, da, mi s-a telima, galitim, nahe, trei, s-a igive, atosimi, de galog, zel, levan, randine, timuk, medev, se vrug, avșiris, ca de scot, leba, zi, ერთი თვე დარჩა პრინციპში საბოლოო წყვეტილების მიღებამდე და ხელი შემშლელი ბარიერი ამდენად იქნება თქვენი აზრით ეს თუ არ იქნება დეკემბრის ბოლომდე ეს მოთხოვნა შესრულებული და ასევე ერთს დავამატებ ბოდიში პოლარიზაციის საკითხი რომელიც უმთავრეს გამოწვევად რჩება ჯერ კიდევ ჩვენს ქვეყანაში დღესაც გვესმოდა ურთიერთბრალდებები ამ საკითხზე ოპოზიცია ხელისუფლებისკენ ხელისუფლება კი ოპონენტებისკენ იშვერს ხელს პოლარიზაციის აღმოფხვრასთან დაკავშირებით თავარი ორი პირობა არის შეუსრულებელი და ერთი თვე არის დარჩენილი საბოლოო გადაწყვეტილებამდე. Რას ფიქრობთ, აი ამ ერთ თვეში რა უნდა შეიცვალოს ისეთი რა შეცდომებზე უნდა ისწავლოს ან ხელისუფლებან ან ოპოზიციამ რომ ჩვენი ქვეყნისთვის სასიკეთო ნაბიჯები გადაიდგეს. Მე იმედი მაქვს რომ ამ ერთ თვეში არაფერი არ შეიცვლება. Მიუხედავად იმისა, თუ როგორ მოიქცევა საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს ოპოზიცია, რაც შეეხება ევროკავშირის და მასთან ურთიერთობების გაღრმავებას, ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნება წინასაარჩევნო კამპანიაზე. Თქვენ ბრძანეთ დეპოლარიზაციის საკითხი, აი როგორი საარჩევნო კამპანია იქნება, მოხდება თუ არა დეპოლარიზაცია, ეს გამოჩნდება აი ამ წინასაარჩევნო ბრძოლების დროს. Ai tu ikneba, ce ani politicuri spectri si ecuit smak mero ese ar ikneba, tu isini, tu ca tadgebian, uprosakmiani concurenții scuzați, tematuri concurenții scuzați, idei bistaobaze ikneba, ertmanet tam brzola, ama sahi kvam sta sa uleti rogo su depolarizacija smagra. Tu isev gagrzel da es ragat svakhana lije da sašineleba da ertmanet is brzola cese biskare šera sa cukurek tam da nihani bunem rivija, ama sa če sa vam si šeba seba ikneba. Îmi cola prisrazit sau plupt levan. Arănai. Arănai. Ir tu ești rândul deși ai tot sistemul. Romelii nu cari răgat congresul. Arce tu ești da. Arce chiar o arce unde bimotis. Îmi stine să arce unde perioadă iar mac molodini ro rămese ai tot leva. Magram geu ne bitra ariga să cetebel. Ir tip at arășem xodri nabi jebi ir tmane tis cari scada sat gomeli. Magram arce tim cari de gas am șem xodri nabi jebs. Arce beorem cari de gas șem xodri nabi jebs. Da nu aris seti. Ubedureba. Mă arvam bopi, mă sro cartul iot sneba, e ca siguarul iot nahic uros, naționalul iot robis mimart. Magram opoziția și ho schwadzale bicarian, ancioim politicul velze ho schwadzale bicarian, mat mimart mai insuda contest, odnau compromisul tamu kidebuleba. Da, ce am hedeautro, sa cartul iot sprezi
prezidenți, მიუხედავად მისი შეცდომებისა, აგინებენ, მათ მიერ არჩეულ პრემიერ-მინისტრებს ხან კვირიკაშვილს, ხან გახარიას მოღალატეებად და ნაწილებად აცხადებენ. კონსერვატიული ძალები რუსეთთან არიან შეკრული, მართლა ზოგიერთი, მაგრამ ყველას ერთკვაფში ხარშავენ. Იქით თუ ვინმე პროპკავშირული მოძრაობა დაიწყო ამ ქვეყანაში დამოუკიდებელი ირაკლი პეტრიაშვილისგან, იმათ ეძახია რომ თქვენ სოციალიზმის გადმონაშთები ხართ და საბჭოთა ინსტიტუტი ხართ, ანუ მარტო ნაციონალურ მოძრაობასთან კი არა, ყველა სხვა ძალასთან აქვთ, ასე ვთქვათ, ტრული დამოკიდებულება, ყველასთან პოლარიზებულები არიან. Და სად არის მასში გამოსავალი, ლევან, თან მივდივართ გადაცემის დასასრულისკენ. აი, მაგიტომაც ნიჰილისტურად არის საზოგადოება დღევანდელი პოლიტიკური პროცესების მიმართ განწყობილი და მომავლის იმედი აქვს დაკარგული და პრინციპში საკმაოდ ლოგიკურიც არის ეს მოცემულობა იმ რეალობის გათვალისწინებით, რომელიც გვაქვს დღეს სახეზე. დღესაც ერთი თვის ვადაში ბევრჯერ გავიმეორე პრინციპში ეს ფრაზა და ახლაც ვიტყვი, რომ ერთი თვე არის დარჩენილი რეალურად გადაწყვეტილებამდე ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანეს პროცესამდე და ისტორიულ მომენტამდე და იმის მიუხედავად, რომ რაღაც კეთებოდეს კონკრეტული ძალების მხრიდან, გნებავთ ხელისუფლების, გნებავთ ოპოზიციის, ერთი მხარეც და მეორე მხარეც არის ურთიერთბრალდებებით დაკავებული და დღეს დილიდან ვადევნებდი მე, ვიდრე გადაცემაში შემოვიდოდი თვალს, რა ხდებოდა საკანონმდებლო ორგანოში და ახალი არაფერი არ მინახავს, ნახე ის, რასაც ამ 11 წლის განმავლობაში ვხედავთ. Სად არის გამოსავალი და რა რეკომენდაციით შეგიძლიათ? Ერთ თვეში, აი ამ ერთი თვის განმავლობაში მე ესეთი რეკომენდაცია მაქვს, რომ ერთი თვით გაჩუდა. ყველანი. ყველაზე კარგი გამოსავალია. Და დაელოდნენ. დუმილი, ოქროა, წმინდაი, ხო? Და ბრძნად მეტყველებაი ვერცხლი. ხო, აი ვერცხლი გადადონ იქით და ოქროს გზას დაადგნენ და ჩუმად იყვნენ ერთი თვე. რაც ნაკლებს ილაპარაკებენ, მით უკეთესი ამ ქვეყნისთვის და მისი მომავლისთვის. რაც შეეხება გრძელვადიან პერსპექტივას, მე ვფიქრობ, რომ თუ გვინდა რომ დეპოლარიზაცია მოხდეს, პოლიტიკურმა ძალებმა უნდა უპასუხონ ესეთ შეკითხვებს. როგორი უნდათ რომ მომავალი 5 წლის განმავლობაში იყოს საქართველოს ეკონომიკა? რა ცვლილებები შეაქვთ მათთან? როგორი უნდა იყოს მათი აზრით მომავალი 5 წლის განმავლობაში რა მიმართულებით უნდა შეიცვალოს საქართველოს ჯანდაცვის სისტემა? რა ხედვა აქვთ მათ საქართველოში საპენსიო სისტემის მოწესრიგებასთან დაკავშირებით? როგორ უნდათ რომ მოაწყონ თქვა საქართველოს ენერგეტიკა და გარემოს დაცვა, ეს ორი დაპირისპირებული სფერო? აი ამ კითხებზე პასუხების ძიებას თუ დაიწყებენ, მაშინ აი ამ ურთიერთშეურაცხყოფისთვის, თმების მოწიწკნისთვის, გინებისთვის, შენ ბიჭო აქ რა გინდა და ასე შემდეგ, აი ამ ისტერიკებისთვის დრო აღარ ექნებათ, მაგრამ ეს არის რთული გზა და მართალი გზა და რთულ და მართალ გზას ურჩევნიათ, რომ აირჩიონ აი ეს ადვილი, ესე იგი მაგისტრალი, სადაც გავლენ ყველა ერთად და დახოცავენ. ეს არის სამწუხარო რეალობა, ლევან, თუმცა პოზიტიური ნოტაზე მინდა მაინც დავესრულოთ გადაცემა და დავიტოვოთ იმედი იმისა, რომ რეალურად საქართველოს ხელისუფლება მოეგება გონს და გადადგამს იმ პრაგმატულ ნაბიჯებს ქვეყნებში საკეთელ დღეოს, რომელიც არის გადასადგმელი და პრინციპში მე წეღანებს ვქვი, ახლაც ვიმეორებ, რომ თავის დროზე რომ იმხდარ იყო ცნება და დაეყენებინა გვერდით ის პოლიტიკური პარტიები, რომლებიც იქნებოდნენ და გაუწევდნენ მათ ჯანსაღ ოპოზიციონირებას, ეს იქნებოდა დასაწყისშივე კარგი გადაწყვეტილება და კი ბატონო, აი ეს არის სწორედ სამწუხარო რეალობა და ჩვენი გადაცემის დროც ამოიწურა. შევახსენებ მაყურებელს, ლევან ლორდქიფანიძე იყო ჩვენი სტუმარი. მე გადაცემას უძღვებოდი 50 წუთის განმავლობაში თქვენთან ერთად ჟურნალისტი თათი არაბიძე, მომდევნო ხუთ შაბათამდე გემშვიდობებით, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად დროებით. გახსოვდეთ საუკეთესო მომენტები საირმესთან ერთად. საირმე ყოველთვის თქვენთანაა.